ჩვენ არ ვიყავით დაბადებულები, მაგრამ გვახსოვს. ჩვენ ჯერ არ ვიყავით დაბადებული, მაგრამ გვახსოვს. ჩვენ არ ვიყავით დაბადებულები, მაგრამ გვახსოვს. ჩვენმა საერთო მტერმა ბევრჯერ დაამტკიცა. ემუქრებოდა ჩვენ დაბადებამდე. მადლობა, რომ აფხაზეთში ჩვენს გმირებთან ერთად იბრძოდით. მადლობა, რომ 2008 წლის აგვისტოში ჩვენს გვერდით იდეგით. ჩვენ ისევე განვიცით ყირიმის ანექსია. ახლა თქვენთან ომია. და როცა თქვენთან ომია. ერთ ხმას მარტივად ახშობ. ბევრი ხმა უკეთ ისმის.